Ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ COVID-19-თან დაკავშირებით გლობალური საგანგებო მდგომარეობა დასრულებულად გამოაცხადა, თუმცა აღნიშნა, რომ პანდემია კვლავ არის. კორონავირუსი გადავიდა ჩვეულებრივი რესპირატორული ვირუსების კატეგორიაში. სიმპტომების მქონე ადამიანებიც აღარ იტესტებიან. საინტერესოა, ახლა რა ვირუსები ცირკულირებს და მის სწრაფად გავრცელებას უწყობს თუ არა ხელს ისიც, რომ ადამიანები პირბადეს აღარ მოიხმარენ. ამ კითხვებზე გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი მარინა კაპანაძე გვიპასუხებს. ქალბატონ მარინა, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Რა ვირუსებია ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტში გავრცელებული? Გაინტერესებთ ალბათ გურჯაანის მუნიციპალიტეტში. Რა თქმა უნდა, არის ახლა სეზონური ვირუსული ინფექციების პერიოდი, ანუ არის როგორც გრიპის და გრიპის მაგვარი დაავადებების, ასევე კორონავირუსის შემთხვევები. Coronavirusului infecția arsa dar țasula, martalia pandemia damtaurda magram. Esima s-ar nișna s-ro coronavirusi kakra sa ertod. Mandak arga virulent oba, toxiuroba, ta ședarebit, piruele taptan ședarebit, psubukat bim dinereob. Sim psubukashi igulis hmeba ra. Თქვენ ალბათ ფიქრობთ, რომ ხო არის ბევრი შემთხვევები და გადამდებლობაც ხო ხშირია გასაგებია, მაგრამ სიკვდილობის პროცენტი, ლეტალობის მაჩვენებელი დაბალია. Აი, შესაბამისად დაავადება მიმდინარეობს ეგრეთ წოდებული მსუბუქი შემთხვევების სახით. Ამ წუთში არ იტესტება ხალხთა უმრავლესობა, რომელსაც აქვს ვირუსული ინფექცია, იმიტომ რომ ზოგიერთი ადამიანი ფიქრობს, რომ ეს არის სეზონური ვირუსი, მაღალი ტემპერატურა აქვს, ამბობს, რომ გრიპია. Არც გრიპია ადვილი დაავადება და არც კორონავირუსული ინფექცია. ორივეს აქვს განსაკუთრებით ბავშვებში და ხანდაზმულებში სირთულეები და ამ სირთულეებში რა იგულისხმება? მათი იმუნიტეტი, 5 წლამდე ასაკის ბავშვის იმუნიტეტი, 60 წელს გადაცილებული ადამიანის იმუნიტეტი. 5 წლამდე ჩამოუყალიბებელია ჯერ და სუსტია ამ თვალსაზრისით, 60 წელს ზემოთ იმუნიტეტი სუსტდება და ამ თვალსაზრისითაც სუსტია, იმიტომ რომ ქრონიკული დაავადებები მატულობს 60 წლის ზემოთ, შესაბამისად იმუნიტეტიც შემცირებულია. ამიტომ მათში უფრო შეიძლება გამოიწვიოს გართულებები, განსაკუთრებით ბავშვებში. Gripi იქნება ეს თუ კორონავირუსული ინფექცია თუ ადენოვირუსი და რინოვირუსი, მათ შეუძლია გამოიწვიონ ოტიტი, ანუ შუაყურის ანთება, შეიძლება გამოიწვიონ რინიტი, ცხვირის სურდო, რომელიც შეიძლება ქრონიკულ ფორმაში გადავიდეს. Ანუ არის ისეთი, ამ ვირუსებს სუსტ იმუნიტეტის მქონე პიროვნებებში შეუძლია სერიოზული გართულებები გამოიწვიოს. Თქვენ ახსენეთ, რომ გართულების შედეგად ხშირად ხანგრძლივი სურდო ემართებათ. მშობლები კი ამბობენ ხოლმე, რომ ბავშვი ცხვირში ქრონიკულად არის გაჭედილი და მკურნალობას აღარ მიმართავენ. რამდენად სწორი არის ასეთი მიდგომა? ნამდვილად არ არის ნინო ექს სწორი მიდგომა, იმიტომ რომ ქრონიკული რინიტი არანაკლებს სერიოზული დაავადება, ვიდრე სხვა ნებისმიერი ქრონიკული დაავადება. განსაკუთრებით ეს ეხება ბავშვებს. იმიტომ რომ ქრონიკული რინიტმა მერე შეიძლება უფრო ღრმა გართულებები გამოიწვიოს, რაც ფრონტიტის, ჰაიმორიტის, ანუ შუბლის წიაღის, ცხვირის წიაღის ანთების გაქრონიკულება, რაც სერიოზულ შედეგს მიიღებს. გარდა ამისი, როცა ცხვირი გაჭედილია, როცა სურდო აქვს ხანგრძლივად ადამიანს, რა თქმა უნდა, ჟანგბადით მდიდარი ჰაერი ვერ შედის ორგანიზმში, ტვინი ვერ მარაგდება საკმარისი რაოდენობის ჟანგბადით, შესაბამისად ბავშვებში განსაკუთრებით ეს რაღაც სერიოზულ გავლენას მოახდენს მათ გონებრივი თუ ფიზიკურ განვითარებაზე. ამიტომ სამკურნალოა როგორც ქრონიკული რინიტი, ასევე ნებისმიერი ვირუსული დაავადება, რომელიც რაღაცა სხვა სერიოზულით რთულდება. ქალბატონ მარინა, ვირუსების ასე სწრაფად გავრცელების მიზეზი ისიც ხომ არ არის, რომ ადამიანები პირბადეს აღარ მოიხმარენ არც თავშეყრის ადგილებში და არც სამედიცინო დაწესებულებებში? გეტყვით ახლა მაგის შესახებაც. პირბადის მოხმარება უკვე კარგახანია, რაც ანუ არ ითვლება სავალდებულოდ. Იცით რატო? პირბადეს, როგორც აქვს დადებითი თვისება იმ თვალსაზრისით, რომ დაიცვას ადამიანი ვირუსული ინფექციებისაგან,
ნაწილობრივ უარყოფით წააქვს და ახლა გეტყვით რა. Სისტემატურად პირბადის ხმარება ჟანგბადის ნაკლებობას იწვევს ორგანიზმში. Ისე ვერ სუნთქავ, იმდენი რაოდენობის ჟანგბადით ვერ სუნთქავ, როგორც თქვათ მოხსნილი პირბადით. Ამიტომ შესაბამისად, ვინაიდან უკვე მთავრობა მივიდა იმ დასკვნამდე, მთავრობა და ჯანდაცვის სამინისტრო, რომ კორონავირუსული ინფექციების ინფექციები ლეტალურ შედეგს დიდად აღარ იძლევა, თორე იძლევა. Დღესაც იძლევა. Ამიტომ სავალდებულოდ აღარ მიიჩნიეს პირბადის დარება. Მე ვფიქრობ, რომ პირბადე სავალდებულოა, ვინც დაავადებულია. Ai მაგათთვის შეზღუდული უნდა იყოს პირბადის გარეშე სიარული. Იმიტომ რომ თვითონ ის ადამიანი წარმოადგენს ინფექციის წყაროს და მისი ყოფნა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში, გინდაც ოჯახში სხვა წევრებთან პირბადის გარეშე გამოიწვევს სხვა ადამიანების დაავადებასაც. Ай ამ თვალსაზრისით ჯამრთელმა შეიძლება არ ატაროს, მაგრამ დაავადებულმა უსათუოდ უნდა ატაროს პირბადე, უნდა იყოს ეს თვით შეგნება. Ჩვენ ვიცით, რომ ხშირად დაავადებული ადამიანი ქუჩაში დადის, არც პირბადეს იკეთებს, ამიტომ ჯანმრთელმა ადამიანმა, რომ დაიცვას ვირუსისგან თავი, ხომ არ არის პირბადე საუკეთესო საშუალება? Რა თქმა უნდა, პირბადე დაავადების, ვირუსული ინფექციური დაავადებების, არა მარტო კორონას, ნებისმიერი ვირუსული ინფექციური დაავადებების თავდაცვის უნიკალური საშუალება. Არ არის 100%-იანი არაფერი ამ ცხოვრებაში და მათ შორის არც პირბადე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი პროცენტია, რომ დაიცვას თავი. ქალოტომარინა, ასევე გავრცელებული არის ჩუტყვავილასა და ქუნთრუშას შემთხვევები, რამდენად რთული დაავადებებია და რატომ არ არის საქართველოში სავალდებულო აცრა? Ვიდრე ჩუტყვავილაზე და ქუნთრუშაზე ვისაუბრებდე, მინდა ტელემაყურებელს მივმართო, რომ ნუ დაიწყებენ სახში თვითმკურნალობას, როცა საქმე ეხება განსაკუთრებით ბავშვებსა და ასაკში შესულ ადამიანებს, აქვს მაღალი ტემპერატურა, აქვს გრიპისა და კორონავირუსისათვის დამახასიათებელი სიმპტომო კომპლექსი, თითქმის ერთნაირია, აუცილებლად მოვიდნენ, არის ტესტების გაკეთების საშუალება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში, ფრანგულ ცენტრში, კახეთიოში, ჯეოგოსპიტალში. Რა თქმა უნდა, უფასოა ეს ტესტირება. მოვიდნენ და ჩაიტარონ ტესტები, იმიტომ რომ არავინ არ იცის კორონავირუსული ინფექცია, რომელიც პიროვნებამ გადაიტანა მსუბუქად, რა შედეგებს გამოიწვევს 2-3 თვის შემდეგ. Შეიძლება ძალიან ძიმე პროგნოზით წავიდეს, ისე რომ ადამიანი თვითონ აზრზე ვერ მოვიდეს რაღაცა განსაზღვრული პერიოდის მანძილზე დაავადების გადატანიდან. Ამიტომ აუცილებელია გაიგოს, რომ ეს არის კორონავირუსული ინფექცია, თუ გრიპი ან ნებისმიერი სხვა სეზონური ვირუსული რესპირატორული ინფექცია. Ახლა რაც შეეხება ჩუტყვავილას, ჩუტყვავილაც და ქუნთრუშაც ერთდროულად ვიტყვი, ეს ორი დაავადება არ ექვემდებარება სასწრაფო შეტყობინებას. Ანუ ჩვენთან არ მოდის სასწრაფო შეტყობინება, რომ პირს აქვს ჩუტყვავილა, თუ არ არის ჯგუფური აფეთქებები. Ეს ძირითადად სკოლებში და ბაღებში შეიძლება მოხდეს. ესენი შედარებით მსუბუქი ინფექციებია. Არის ქვეყნები, სადაც იცრება ჩუტყვავილაზე ადამიანები, ჩვენთან ჯერჯერობით ეს არ ხდება, ვინაიდან გართულებები ძალიან იშვიათია, როგორც ჩუტყვავილის, ასევე ქუნთრუშის. Და თან რაც ყველაზე მთავარია, გურჯაანის მუნიციპალიტეტში თვის ბოლოს ეგრეთ წოდებული აგრეგირებული შემთხვევების საშუალებით სოფლების ამბულატორიებიდან შემოსული შეტყობინებების თვის შეტყობინებების საშუალებით ვგებულობთ რამდენი შემთხვევა. Ай ჩვენთან მაგალითად აპრილის თვეში, ხო, მხოლოდ 9 შემთხვევა დაფიქსირდა ჩუტყვავილის შემთხვევა. Ჯერ ერთი, იმიტომ რომ ადამიანები თვითონ სახში ისე მკურნალობენ, ექიმემდე არც კი მიყავთ ბავშვები და რადგან მსუბუქად მიდის. Და მეორე, ალბათ შემცირდა კიდეც თვითონ დაავადების რაოდენობა. განსაკუთრებით ცივ სეზონზე იცის ხოლმე გაზაფხულზე და შემოდგომაზე ჩუტყვავილამაც და ქუნთრუშამაც. დაავადება მსუბუქია და რომც იშვიათად რთულდება და რომც არ მივიდეს ექიმთან, ადამიანის სასურველია რომ მივიდეს, მაგრამ რომც არ მივიდეს თვითგან ის
განკურნებით დამთავრდება გართულებების გარეშე. Და ბოლოს, რას ურჩევთ მოსახლეობას, როგორ დაიცვან თავი ვირუსისგან? Mainz, veridot tavshegris adgilebs da tseganats gitkharit da ekhlats vambob. Adamiani romelsats aks gamokhatuli gripisatvis damakhasiatebeli simptomebi nu mirchnevs rom is aris gripi. Mainz gadaimotsmos tavistavi koronavirusul infektsiaze. Imitom rom tavi daitsvas momavali mzime shedegebisagan kartulebebis tvalsazrisit. Ratkma unda tu avat aris sakhlidan ar unda gamovides ro სხვისი ინფიცირების მიზეზი, სხვისი დაავადების მიზეზი არ გახდეს და სასურველია თუ აუცილებლობა მოითხოვს პირბადით გამოვიდეს დაავადებული. დიდი მადლობა ჩვენს კითხვებს პასუხობდა გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეპიდემიოლოგი მარინა კაპანაძე.